USAID-ის მხარდაჭერით ახალციხის მუნიციპალიტეტში პროექტი დაგეგმე შენი ბიუჯეტი ხორციელდება. Პროექტის ფარგლებში მოქალაქეებს ჰქონდათ შესაძლებლობა წარედგინათ იდეები, რომლებიც მათი თემის, სოფლის ან ქალაქის პრობლემის მოგვარებას ემსახურება. პირველ ეტაპზე 100 მეტი იდეა იყო შემოსული. 37 იდეაზე მდინარეობს ახლა გენჯისხრის პროცედურები, 31 ოქტომბერს ჩატვირთ, 31 ოქტომბერს დასრულდება. ამის შემდეგ მოხდება უკვე კომისია დაითვლის უკვე რაოდენობრივად, ვისაც მეტი ექნება ხულა, გამარჯვებულად ის იდეა გამოცხადდება და ამის იდეის ფარგლებში უკვე 2021 წლის ბიუჯეტში ჩაიდება და გათვალისწინებული იქნება მისი როგორც პროექტირება, ისე მისი განხორციელება. პროექტი დაგეგმე შენი ბიუჯეტი ახალციხეში მესამე წელია ხორციელდება. გასულ წელს წარდგენილი იდეებიდან 5 დაფინანსდა. გამარჯვებული პროექტები კი ახლა განხორციელების ეტაპზეა. ჩვენმა თანასოფლებმა ახალგაზრდამ წარადგინა იდეა ზეუბნის განათება, რითაც დაუჭირეთ მხარი და მივეც სიტყვა და გავიმარჯვეთ. ზეუბნის დასახლებას უკვე გვაქვს განათება. მოქალაქეებს წარდგენილ იდეებზე ხმის მიცემა შეუძლიათ ელექტრონულად. ახალციხის მერის ვებგვერდის მეშვეობით 2020 წლის 31 ოქტომბრამდე.